მოგესალმებით, სროცხრიანი დაბრუნდა წლის პირველ ვიდეოს, რა თქმა უნდა, ვიწყებთ ხვიჩა კვარაცხელიას ტრანსფერით, რომელიც უკვე Paris Saint-Germain-ის ფეხბურთელია, გარიგება დასრულებულია. დღეს ვისაუბრებთ ძირითადად ამ თემაზე, როგორ თამაშობს Paris Saint-Germain-ი ლუის ენრიკეს ხელში, რა როლი შეიძლება ჰქონდეს კვარას, რა პოზიციებზე შეიძლება გამოჩნდეს. მოკლედ ამ ამბებს მიმოვიხილავთ. შემდეგ საინტერესო სტუმართან ერთად მეორე ნაწილით დაგიბრუნდებით და ვისაუბრებთ უშუალოდ კულუარულ ინფორმაციებზე, ქართველი ფეხბურთელები სხვაებით ძალიან ბევრი ტრანსფერზე არიან, შეიძლება იანვარშიც გაიჩარხოს გარიგება და მოკლედ საინტერესო საუბარი გელოდებათ. გოგლიჩიძის ტრანსფერი, ჩაკვეტაძის ინტერესი, მიქაუტაძეს მიმართ არის ძალიან დიდი ინტერესი ასევე და მოკლედ ბევრი ისეთი ინფორმაცია, რომელიც ქართველ მაყურებელს პირველ რიგში, ქართველ მაყურებელს ნაკრებიდან გამომდინარე ძალიან აინტერესებს და ამ ყველაფერს მოკლედ ბოლომდე უყურეთ ვიდეოს და საინტერესო ამბებს შეიტყობთ, რა თქმა უნდა, დასკვნით ნაწილში ჩვენი გათამაშებაც დაბრუნდება, არსაც წასულა პრინციპში. წესებზე ცოტა მოგვიანებით გესაუბრებით. ახლა კი დრო რო არ დავკარგოთ, გადავალ უკვე პირველ ნაწილზე Paris Saint-Germain-ის ტაქტიკური ანალიზი. პირველ რიგში როგორ თამაშობს, რა სქემით Paris Saint-Germain-ი 4-3-3 ლუის ენრიკეს ვინც იცნობთ ბარსელონადან ესპანეთის ნაკრებიდან ყოველთვის ყველგან 90%-ზე მეტ შემთხვევებში არის 4-3-3-ის მიმდევარი, ასე ვთქვა. ენრიკე არის ძალიან ულტრა შემტევი სტილი აქვს, სხვა საქმეა, შემადგენლობა რამდენად აძლევს ამ ყველაფრის 100%-ით გადმოცემის საშუალებას, მაგრამ უყვარს ძალიან შეტევა. გარემარბებს რაღაც და უკან ჩადი კონტერასაც შვებოდა და სპალეტი ამნაირი სტილის მწვრთნელი არ არის. ძალიან გამოკვეთილი ფლანგებით თამაშობს ყოველთვის. ყავს მაქსიმალურად აუტის ხაზისკენ გაწელილი ვინგერები, რომლებიც განაპირა მცველებთან ერთად უტევენ ძალიან მაღალ ტემპში. ეს ახასიათებს ლუის ენრიკეს გუნდს. ნახევარდაცვის ცენტრშიც არანაირი პრობლემა არ აქვს ენრიკეს. არის ზაირემერი, ვიტინია, ნეტუ, ფაბიან რუისი, კანინგლი ყავთ კიდე, რომელიც არის უნივერსალი და სხვათა შორის უნივერსალი ფეხბურთელები ძალიან უყვარს ენრიკეს, იმიტომ რომ სამხრეთ კორეელს რო შევხედავთ, ძალიან მარტივი მისახვედრია თამაშობს სროცხრიანად, მარჯვენა გარემარბად და ცენტრში შემტევ ნახევარმცველად, ეს ფეხბურთელი ყველგან გვევლინება. და აქ უკვე საინტერესო ჭრას შემოგთავაზებთ ცოტა მერე უკვე კვარაცხელიას რამდენიმე მოსალოდნელი როლის შესახებ. და ჩემთვის ყველაზე საინტერესო, რაც გვაკლდა რა, ნაპოლიში ხვიჩას მატჩების შემხედვარე, განაპირა მცველის პრობლემა, Paris Saint-Germain-ში ეს არ იქნება. მენდეშის ან კადრებს ხედავთ, მენდეში არის ერთ-ერთი საუკეთესო მარცხენა მცველი ბოლო 2-3 წელი რო ავიღოთ ევროპაში. ძალიან სწრაფია, ფიზიკურად ძლიერია, ტექნიკურია, შეტევაში მაგრად ერთვება. აქვს ძალიან მაღალი დონის პასის კულტურა, მოკლედ ამ ფეხბურთელს აქვს ყველაფერი, რაც შეიძლება გამოადგეს კვარას მსგავს მარცხენა გარემარბს და ეს მარიო რუი და ოლივერა და რაღაცა საშინელი ისინი წლები რო გამოიარა ხვიჩამ ამ ხრივ ასე მარტოსულობა არ ემუქრება Paris Saint-Germain-ში ეს როგორც მინიმუმ შეგვიძლია ვთქვათ. დანარჩენი უკვე პრობლემა რაც არის ამ გუნდის არ ყავთ გამოკვეთილი 9 ნომერი. გონსალო რამუში ყავთ, მაგრამ ენრიკეს იმდენად არ მოსწონს ეს ფეხბურთელი და არ განიხილავს ძირითადის ცხრიანად, რომ ამ სეზონში 3 ფეხბურთელი გატესტა ცროცხრიანის პოზიციაზე და მატჩების 70%-ზე მეტი ჩაატარა სწორედ აი ამ ტაქტიკური სქემით 4-3-3 თავისი ცროცხრიანით. კანელინზე გითხარით, ერთი მან ითამაშა ცროცხრიანად, მარკოს ასენსიომ და უსმან დემბელეც კი ვიხილეთ ამ პოზიციაზე, ხო, ძალიან მოულოდნელად და ისე ჟღერს ყურის მომჭრელად, მაგრამ ეს არის ფაქტი. ეხლა ვიცი რომ ბევრ თქვენგანს აინტერესებს ბრედლი ბარკოლას თემა, მარცხენა გარემარბი Paris Saint-Germain-ის ბაპეს წასვლის შემდეგ იდეაში ეგონა ყოფილიყო ძირითადის უცვლელი წევრი და ხვიჩა იყიდეს, რა მოხდაო, ბევრმა მომწერა, ჩვენთან ჯგუფშიც იყო მაგას საუბარი. კი, ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელია ბარკოლა. კადრებიც აგერ ამოვანათოთ, ბარემ. სწრაფი ტექნიკური, კრეატიული, 22 წლის არის, ფიზიკურად ძლიერი, მოკლედ ყველაფერი აქვს ამ ფეხბურთელს, რომ იყოს შემდგარი ვარსკვლავი უახლოეს პერიოდში ერთ-ერთი საუკეთესო ვინგერი მარცხენა ფლანგზე. მაგრამ არის არასტაბილური. ამ სეზონშიც კი, როცა მბაპე წავიდა, ძალიან ბევრი მატჩი იყო, როდესაც არ იყო ძირითადში. შემოვიდა მეორე ტაიმში ან ნაადრევად გაყავდათ და მოკლედ ვერ მოიკიდა ფეხი და ვერ გახდა ის კადრი, რომელსაც ელოდნენ. სწორედ ამიტომ გადაწყდა ხვიჩას ნაადრევად შეძენა ზამთარში და არა ზაფხულამდე დაუშვათ მოეცადათ და ასე შემდეგ რა. რატო ეჩქარებოდა Paris Saint-Germain-ს, ხო? თუ ძალიან მაგარი ფეხბურთელი ყავთ ამ ფლანგზე, რატო იჩქარეს, ხო? რატო? პასუხი ეს არის. ბარკოლას რაც არ ახასიათებს,
ხვიჩასგან განსხვავებით არ არის იმ სტილის ვინგერი, რომელიც ცენტრში ხშირად შემოდის, დაცვას მაგრად ეხმარება. ეს უნარები ნაკლებად აქვს რა. უფრო არის აი ფლანგზე გაიქეცი გამოიქეცი ტიპი რა, ძალიან სწრაფია და თუ გაგექცა და რაღაცა ყურადღება ცოტათი მოადუნეა, გახსოვთ ხო? ბარსას ფანებს მაგრად გემახსოვრებათ განსაკუთრებით, არა უხოს რა უქნა, იქ PSG ბარსაზე წითელი რო აკიდა, სწორედ ბარკოლა იყო, რომ წამით დააგვიანა, ვერ დაეწია და შემდეგ აი ესეთ რაღაცებს შეიძლება ეს ფეხბურთელი. თუმცა დარწმუნებული ვარ ამაში 99% რომ ხვიჩა იქნება ძირითადი მარცხენა გარემარბი და კონკურენციაში იქნება ბარკოლასთან. და საინტერესო თემა ეხა. ხომ არ გამოცდის და გატესტავს კვარასაც ცრუცხრიანის პოზიციაზე ენრიკე. ვინაიდან და რადგანაც ამ სეზონში ძალიან ბევრი ფეხბურთელი ვნახეთ ამ პოზიციაზე და გონსალუ რამუშიც პრაქტიკულად თითქმის ყველა დიდ შეხვედრაში, რთულ შეხვედრაში დარჩა თადარიგში. და ხან კანილი იყო, ხან ასენსიო და ასე შემდეგ. კვარა თუ დადგება მარცხნივ, დაუშვათ თავის საყვარელ პოზიციაზე. ამ შემთხვევაში მაგრადი ჩაგრება ბარკოლა, იმიტომ რომ მარჯვენა ფლანგზე შეუულია მას თამაში და დამთავრდა. ანუ ორივე ფლანგის იქეთ სხვა პოზიციაზე ვერ თამაშობს და იქეთ დემბელია ხელშეუხებელი. აქეთ ხვიჩა ძალიან ბევრს ითამაშებს, ამაში დარწმუნებული ვართ და თუ რო პრაქტიკა რომ არ დაკარგოს და არ დაიჩაგროს ბარკოლა, არის ესეთი მოსაზრება გამოითქვა ფრანგულ პრესაშიც და მეც ვეთანხმები, რომ ცრუცხრიანად შეიძლება ორივე მათგანმა ითამაშოს, ანუ პოზიციების მონაცვლეობით რა. მარცხენა გარემარბი და ცრუცხრიანი გაცვლიან პოზიციებს. თუ ამას აკეთებდა დემბელე და კანინლი დაუშვათ რიგ მატჩებში ამ სეზონში, რატომ არ შეიძლება გააკეთონ იგივე ამ ორმა ფეხბურთელებმა, ხო, მარცხენა ფლანგზე ვინც არის. ეს ყველაფერი ეხა არის მარჩიელობა, უბრალოდ ვარაუდის დონეზე არის, იმიტომ რომ ჯერ არაფერი არ გვინახავს. საერთოდ შეიძლება გამოვიდეს მაგალითად და კლასიკური ფორვარდით ითამაშოს, იმიტომ რომ კვარას უყვარს, როცა 9 ნომერი ყავს აჯარიმოში, ხო, ოსიმენიდან გამომდინარე, კარგად უწყობს რა. თუმცა ენრიკეს ექსპერიმენტები გვაფიქრებინებს ამას, რომ ხვიჩა შეიძლება თავისუფალი მოხეტიალე იყოს, ხატვარი ასე ვთქვათ, მოედანზე და ერთდროულად ორი როლიც კი მოირგოს და აი ხა ვიდეო მინდა განახოთ ცრუცხრიანი რას ვერ შვებოდა და შვება აი ამ PSG-ში რა. ანუ გუნდი იერიშებს ავითარებს, უტევს და არ არის აგებული თამაში. ცრუცხრიანზე ხო გვინახავს ხო მესი, ფირმინო და შემდეგ და ამ პოზიციაზე თუ თამაშობს ფეხბურთელი რაღაცას უნდა ქმნიდეს და გავლენა უნდა ქონდეს გუნდში რა. და პარის სენ-ჟერმენში ნული აქვს ფაქტობრივად გავლენა ცრუცხრიანს. როდესაც არის გამოთავისუფლებული სივრცე და მწვავე პასს მოითხოვს და მაგარ ჩარბენს აკეთებს გუნდელი, აქ ვერ უკეთებს პასს შესაბამის დონეზე. როდესაც მაგარი კონტრიერიში ვითარდება და თავისუფალ სივრცეში მარტო დგას ცრუცხრიანი, გუნდელები ვერ არ ამჩნევენ მას და ანუ ძალიან ბევრი ესეთი დამახასიათებელი პრობლემა გამოიკვეთა და ჩანს რომ ამ პოზიციის ფეხბურთელს უერთდება ვინ იდგება, არ უჭირავს ასე ვთქვათ გუნდის თამაში და ტემპს ვერ აკონტროლებს რა. და სწორედ ასეთი ფეხბურთელი აკლია ენრიკეს პირდაპირ ვთქვათ ეს არის პოსტ ასე ვთქვათ მბაპეს შემდგომი ეპოქა რა. იმიტომ რომ ძალიან ახალი გუნდი არის, ვარსკვლავებისგან დაიცალა სრულიად, აქცენტი კეთდება უფრო ახალგაზრდა ფეხბურთელებზე, აღარ მოყავთ 300 მილიონიანი ხალხი გუნდში და ახლად განს პირველ ნაბიჯებს ენრიკეს PSG. საერთოდ არ აქვს ამ გუნდს რაღაცა გამოკვეთილი ხელწერა, რომ აი რო იცი რომ აი დაუშვათ ვიღაცას ხვდება რა ბაიერნს ან მანჩესტერ სიტის და იცი რომ აი გამოვა და აი ამას ითამაშებს პირველი 1 საათი მაინც დაუშვათ გუნდი. ამას ვერ იტყვი, იმიტომ რომ ეს გუნდი არის აშენების პროცესში. ყველაფერს ახლა იწყებენ. და ხვიჩა არის ერთ-ერთი ფუნდამენტი, შეგვიძლია ჩავთვალოთ რა და სწორედ ესეთ ფეხბურთელი აკლდათ ჩამოყალიბებული ვარსკვლავი, რომელმაც რაღაცები უკვე დაამტკიცა, გააჩნია მყარი ხელწერა, გავლენა მეტოქე გუნდის მცველებზე და ანუ მარტო დემბელე რო ყავს, სუპერსტარი ასე ვთქვათ, მარჯვენა ფლანგზე და მეტი არავინ გუნდში, ანუ ისე დაგჩაგრავენ, დაუშვათ როგორც ამ სეზონში ბაიერნმა მოუგო თავის დაწილად გაჭირვებაში მყოფმა ბაიერნმა მაგრად დაჩაგრა. PSG ვინც ამ თამაშს უყურეთ რა. ესე წააგებენ მატჩების 80%-ს წააგებდნენ რომ არ ეყიდათ მეგა ვარსკვლავი ხვიჩას სახით. და ძალიან საინტერესო არის უკვე აწი რა მოხდება შემდეგ რა. თავარი ტიპი იქნება, მე დარწმუნებული ვარ ამაში, კვარაცხელია გუნდში, იმიტომ რომ IQ-თით, ბურთის კონტროლით, პასებით, არ ვიცი, აზროვნებით ახლოსაც არ არის გუნდში არც ერთი ფეხბურთელი ტექნიკით და რავი, აი კლასნიაო რო იტყვი ესე რა, უბნის ჟარგონი რო ვიხმაროთ. ფაბიან რუისი არის ყველაზე კრეატიული ტიპი კვარაცხელიას შემდეგ გუნდში ჩემი სუბიექტური აზრით. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? დააფიქსირეთ თქვენი მოსაზრებები, რომელი ფეხბურთელი მოგწონთ პარის სენ-ჟერმენში და
როგორ შეიძლება ითამაშოს Paris Saint-Germain-მა ხვიჩასთან ერთად. აგერ ფოტოს ხედავთ, ჩემი ვერსია ეს არის, მხოლოდ ვერსია არის და ჯერ არაფერი არ ვიცით რა და როგორ იქნება. თქვენ რას ფიქრობთ, ეგეც დაწერეთ კომენტარებში. ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება, რა თქმა უნდა და ხო, სანამ სტუმარს შემოვიყვანდეთ, ასე ვთქვათ და გადავიდოდეთ მეორე ნაწილზე. დაალაიქეთ დღევანდელი ვიდეო, დაეხმარეთ ცოცხლიანს და Crystal Sports განვითარებაში. ამისთვის მარტივად ერთი წკაპი ღილაკი გამოიწერეთ Crystal Sports-ის YouTube არხი. ეგ არის რაც შეიძლება გააკეთოთ ჩვენი შრომის საპასუხოდ. ახლა კი ჯანმრთელობა გურამ. ახლა კი გადავიდეთ უკვე სტუმრის ნაწილზე და შიდა კულუარებში ქექვა დავიწყოთ. დავბრუნდით სტუმართან ერთად და ჯეო თიმი მოვიდა ცოცხლიანში. საბა როგორ ახლა პირველ რიგში, როგორ მიდის შენი საქმეები და მე გადავიდეთ თემებზე. პირველ რიგში დაგვიანებთ, მაგრამ გილოცავთ ახალ წელს, გოს მაყურებელს ულოცავ და წარმატებული წელი. ქართულ სპორტს გოთ ყველაფერში საქართველოს და წინა წელი კარგი დაუვიწყარი და იმედია 2025 გაგრძელდება ესევე როგორც იყო 2024. ეს შევედრებით მიღწევებით ევროპა არ გვაქვს, მაგრამ სოფლიოზე ძალიან დიდი ნერვები ველოდება მაგამ ბავშვი კი. უცეცხლოვანი დასაწყისი კი არის 2025-ის ტრანსფერები და კვარაცხელიას თემა არის პირველი ზუსტად თემა არის და აი რო დაიწყო იანვარი, აბა გადავა არ გადავა, როდის გადავა და მოკლედ ჩვენი ჩაწერაც გაიწელა ცოტა ადრე მინდოდა, მაგრამ ხვიჩას დაველოდეთ ესე გემრიელად და პირველ კითხვას მაგას გამოუშვებ, თემაც PSG ქონდა პირველ ნაწილში და აი ეს გაუთავებელი საუბრები რომ აი არ ასულიყო Paris Saint-Germain-ში, მოეცადა და ზაფხულში გადასულიყო ინგლისში და ასე შემდეგ რა. მე ჩემთან მინდოდა ეხა ბარსაში მე ეგრე სად არის. სხვათა შორის ანუ აი რამდენიმე წლის წინ იყო ნეიმარის ტრანსფერის პერიოდი, როცა იყო, როცა მე ბაპეც ექნია ყოლა PSG, ძალიან გავარნილი იყო სატრანსფერო ფასები. ეხლა რაღაც მომენტებში დაიწია რა, ძალიან დაიწია სატრანსფერო ფასებმა და მაგ ყოლაფრის ფონზე დღეს აი ჩემი აზრით 75 მილიონი კვარაში, იგივეა რაც აი 5 წლის წინ მოერთად რა ერთ 120 მილიონი რო გადაეხადა, რაღაც ეგეთი თანხაა რა. დაკლებული არის. და იმ 222 მილიონით დაიწყო მაშინ ახალი. აი, ცოტა დასტაბილურდა ისე, ანუ აღარ იხდის, ანუ 130 მილიონს, 140 მილიონს აღარ იხდიან და ბევრი ლაპარაკია, უნდა წასულიყო თუ არ უნდა წასულიყო, მაგრამ აი PSG-ში გუნდი, რომელიც თქვა იქიდან მე ვეღარ მიდიან და გავსი საკითხები, მაგრამ აქ საუბარი ჩვენ გვაქვს რაზე? რა იყო არჩევანი? ანუ კვარას ქონდა არჩევანი PSG-ში წასვლა თუ ნაპოლიში დარჩენა? კვარას რო ქონდა არჩევანი PSG-ში წასვლა, ლივერპულში წასვლა, ბარსელონაში წასვლა, დარწმუნებულად იფიქრებდა ბევრს. სად წასულიყო, მაგრამ როცა კვარას ქონდა ერთ-ერთი არჩევანი, ორი არჩევანი დარჩენილიყო ნაპოლიში თუ წასულიყო, ჩემს უნდა წასულიყო, უნდა წასულიყო ჯერ კიდე ზაფხულშივე და უნდა და კონტემაც აღნიშნა იქ. ხო. გადავაფიქრებინეო ცოტა ხნითო და ბოლომდე ვერაო რა თქვა. უკვე ჩემს ამოწული ქონდა თავი, აი ეს პალეტი ძალიან კარგი გააკეთა. ანუ რა უნდა გაიკეთებია კვარას ნაპოლიში ახალი. ზოგადად ლიგას ვერ მოიგო. ძალიან მაგარი იქნა რომ პირველი სეზონში ყველაფერი გააკეთა. მაგრამ აი პირველი სეზონში ყველაფრის მოგებამ რაღაც ზონაზე мотиваცია რაღაც დოზით დაუკარგა, იმიტომ რომ ყველაფერს მიაღწია ნაპოლის პირველივე წელს. სეზონის საუკეთესო ფეხბურთელი, Champions League სეზონის საუკეთესო ახალგაზრდა ფეხბურთელი, საუკეთესო ასისტენტი, წლის გოლი, ჩემპიონი, ანუ თვის საუკეთესო გახდა სამჯერ და კაკას რეკორდი მოხსნა. არავის არ შეგვიძლია ეგეთ სერიაში ხო. და შესაბამისად გონია რომ იმ სეზონში რო წასულიყო არ გაუშვა ნაპოლი, მე ვიცი რომ იმ წელსვე საჩემპიონო წლის მერე იმ ზაფხულში ნიუკასლი ხდა 100 მილიონს. ნიუკასლი იწერებოდა კი. იდო წინადადება რა და არ გაუშვეს და ეხა ვარიანტი ძალიან ვარიანტი კი. აი გავანებთ ამ არ მიყორზოთ ლაპარაკი ფინანსურ საკითხებზე ამდენს უხდიან და სუხტიან. არა, დიდი ხო, ყველა ვიცით, ეხა რომ 9 ჯერ დიდი ხელფასი აქვს. ბონუსების ჩათვლით გამოდის 11 მილიონი წელიწადში. აი რომ აი მანჩესტერში, აი თუნდაც მანჩესტერ და PSG აქვს არჩევანი. აი მანჩესტერს რო უყურებთ ეხლა. პლუს ანუ PSG-ში მიდიხარ იმ მისიით, რომ ნაპოლიში უნდა გაიკეთებია მეტი. ჩემთვის ლიგას ვერ მოვიდა შენს თქვი. შეიძლება ან PSG ძველი გებს ჩემთვის ლიგას, მაგრამ ამ გუნდს აქვს იმის ამბიცია. ოცნების საშუალება აქვს. ოცნების ფინანსური გამომდინარე, ფინანსებიდან გამომდინარე და წვრთნელიც რადონის წვრთნელი წყავთ, თუმცა ჩემპიონთა ლიგა აქვს, ბარსელონასთან ძალიან ძლიერი ბარსელონა ყავდა და ლუის ენრიკეს ძალიან უნდოდა, ძალიან, მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა დონეზე გინდა შენ ფეხბურთელი. და მგონია რომ მაგ ადამიანს
მაგ ადამიანმა იცის კვარა როგორ გამოიყენოს და პირველად თბილისში გაიცნო აქ პოროს რო და მან თქვა რომ თუ ესე გააგრძელებს დიდ გუნდში მოხდებოდა და თვითონვე წაიყვანა ნაპოლის დიდი გუნდია მაგ ერთი კითხვა მაქვს ეხა შემდეგი აი გამოსასყიდზე არაფერი არ დაწერილა კონტრაქტში ანუ ეგ მიგეთ რაღაცები მეરે ჩანს ხოლმე უფრო რა რამე ინფორმაცია ხო არ გაქვს შენ ესე რომ არ უდებს არავის მეს ვიცი პუნქტს ესე ბაპესის არ ჩაუდია ნეიმარს არ არ არსო ესე ეგი როგორ რაღაცა იცი მაშინ ჩაგდებს 1 მილიარდს ხო ეხა რო დაიწყეს აი რეალი და ის ბენზემასო ჩაუწერეს 700 მილიონი თუ რაღაც ეგეთი და ეხა იამალს ჩაუწერეს მილიარდი ხო აჰა აი ჩაუწერა მე იცი შენ ეხა ფინანსური დეტალები და რაღაცები რა ანუ რატო იყო სწორი ბუდუს ეხა გადასვლა აიდენჰაიმში და არა კარსლოში დარჩენა ნუ კიდევ ერთხელ ვიტყვი ფინანსური დეტალებს თავი დავანებოთ რომ ბევრად პროექტად ანუ რა მარტო ფინანსური შემოსავალი 4 წლიანი კონტრაქტი აიდენჰაიმისგან ვიდრე ქონდა კარლსრუეში ბევრად 30 წლის თავდამსხმელს არსებობს ჩვენ 20 წლის ბიჭზე რომელიც აი თუ მოიცდის საფრთხე დორტმუნდი წაგი გოგლიჩიძისთან ხო გოგლიჩის ასაკზე და იმის ასაკზე არ ვლაპარაკობ თუ ხო რა პატარა ასაკზე 30 წლის ფორვარდი რომ მელსაც პირველივე შანსი მიეცა ბუნდესლიგაში თამაშის სხვა შორის ამდენიმე თვის პოსტიც მეწერე მაგაზე რომ მითხრა რომ აი ხო ყველაფერი ავისრულებო და ისი არ წავალ აი გერმანიდან რომ ბუნდესლიგაში არ ვითამაშო და პირველ შანსს მიეცა 30 წლის სპორტსმენს 4 წლიანი კონტრაქტს გიდებენ. შენ ხო იცი 4 წლიანი კონტრაქტი არის 7 ყოფნის გარანტია. კი. როგორც შეიძლება თქვას ანუ იმდენად დიდი კონტრაქტი 4 წელი. სულ რომ გავარდეს აიდენჰაიმი, მაინც გონი რომ დარჩება. შემდეგ წელს ვექნება იმის პროექტი და შანსი რომ ამოვიდეს აიდენჰაიმთან ერთად. შენ იცი რამდენი მილიონი მიიღო კარლსრუე ამ ტრანსფერიდან? რამდენი? 6 თვით ადრე კონტრაქტი დასრულდა 6 თვით ადრე. 1.800.000 ევრო გადაუხადა აიდენჰაიმმა კარლსრუეს. 6 თვით ადრე 6 თვეში თავისუფალი აგენტები სულ 2 წლიანი ხონდა. შეიძლება რაღაცას 2 მილიონი ისე არ გადაიხადა, ვთქვა. ინტერესი უკვე ნათელია. და მან უკვე ჩანს რამდენად უნდა ამ გუნდს ბუდო, რამდენად პირველივე თამაში ძირითადად დააყენა, ანუ რამდენად უნდა რომ რამდენად ხედავს ბუდუს მომავალს ამ გუნდში. 6 თვით ადრე ფეხბურთელის კონტრაქტის დამთავრდა 6 თვით ადრე 1.800.000 იხდიდა. პლუს ფეხბურთელს კარგ პირობებს თავაზობ 4 წლიანი კონტრაქტი. ხო შეიძლება 2 წლიანი კონტრაქტი დაიდო. ანუ 4 წლიანი კონტრაქტი დაჩვენა, რომ რამდენად უნდა და რამდენად დიდ ამოსებს გაწევს, ვისაც გონია რომ პირველივე შეთავაზებაზე კარლსრუე დათანხმდა. ეგ რას ნიშნავს, რომ ფული უფრო ჭირდებოდა კარლსრუეს. კი. ფანებსაც არ ქონიათ აგრესია. არა ხო. ანუ იმიტომ იციან რომ გუნდმა გაყიდა. ეს არ შეცვლა რომ წასვლამი და გამიშვით. მივიდა კარლსრუე. აი როგორ მოხდა გეტყვი. კარლსრუე მივიდა ბუდუსთან და უფრო წინადადება არის აიდენჰაიმისგან ჩვენ შევთანხმდით და ნუ შენი პასუხი რა არის? მინდა წასვლა კი? ანუ ხო არ ეთქვა ამას კი არ მიუმარტოს მე მინდა წასვლა გამიშვითო. მივიდა პირდაპირ შენ ხარ გეუნებთ აი მამუკა აიდენჰაიმისგან არის წინადადება და ჩვენ შევთანხმდით. ჩვენ თუ შეთანხმდებით თუ გაქვს სული გიშვებთ. რა უნდა ქნა? არა უნდა დავრჩი გიოლდგულთო სხვათა შორის კიტეიშვილიც ეგეთ პროექტს ეძებდა. მეც ჰქონდა მაგაზე ინფორმაცია და ეგ შემოთავაზება უნდა და სტაბილური პროექტი. ანუ მაგაზე ვიღაცა შემოთავაზებს 2 წლიან კონტრაქტს. კიდევ ვერ მიიღო ეგეთი და რჩება. აი მე ცოტა აი კიტეს ამბავში რა ვიცი მართლა მიყვირს რატო არ იხდიან გუნდები ნუ ერთი ის პასუხი შეიძლება ვთქვათ რომ სამწუხაროდ რაღაც პერიოდებში ტოვებდა ბევრ მნიშვნელოვან თამაშს. ეხლა დამასწარი მეც ერთადერთი ეგ არის ერთადერთი არგუმენტი, რაც შეიძლება კიტეიშვილის პრაქტიკულად ნახევარი კარიერა მისი ცოტა ანუ აი 40 თამაში სეზონში 40 თამაშია რომ 14-13 თამაშს ტოვებ ცოტა რთულია გუნდის მაგრამ არც ძვირი არ გვაქვს. აი შარშანდელი სეზონი რო ავიღო. ეს წელიც სტაბილურად ჩაატარა, ეს წელი სტაბილურად ჩაატარა. ხო გახდა საუკეთესო ფეხბურთელი ავსტრიის ბუნდესლიგის. აი ეგ სეზონი რო გამოვაყოლეთ უფრო უკან წავიდეთ. ყველა სეზონი ქონდა ტრამვირებული რა. აი ორ თვეში ერთხელ ერთ თვეს მაინც ტოვებდა. ხო და აი მაგას რო უყურებენ მიდრეკილია და არ რისკავენ რა. ცოტა უფრო მაღალ დონეზე. და მნიშვნელოვანი წლები გადის და ცოტა აი მიყვირს რა. ეხაც მოაწერა ახალ კონტრაქტს ხელი, ნუ იქ ხარ 2 წლიანი, ხო? 2 წლიანი, იმიტომ რომ კიდე 6 თვე ქონდა დარჩენილი. და ანუ 2 წელი, ანუ 2 წელიწად ნახევარი დარჩა ეხლა და მინდა ეხლა რა თქმა უნდა მინდა რომ კიდე წავიდეს, მაგრამ მე ბევრად უფრო სუბუქ და ტექნიკურ ჩემპიონატში მინდა და ვენახა, მაგრამ როგორც ჩანს არც ხონდა შეთავაზება. ამოლინსიაში რო ჩასვა,
ამ ვალენსიაში ჩასვა იქნება, რა ვიცი. არ მაგვალენსიაში. ზიდანიც იქნება. ხოჩორაშვილიც და პიტეიშვილიც ნახევარ გუნდს აჯობენ. გონია აი რაღაც ზონაზე აი მან გუნდში თამაშობენ, გონია სეგუნდა ბეს ფეხბურთელი, აი ამდენი გაიას გარდა, მამარდას გარდა. აი უგუდუროც არის, აი მე მაღალი მიზნების ვიბრძოლ, უგუდურო პირველ ფორდად არ მეყოლებოდა. დავარდებიან უეჭველი სავარაუდოდ. აუ, არ ვიცი ხა ძალიან სრული თამაში მოიგეს, წინაზე ბოლო წუთზე დაკარგეს ორი ქულა. აი მე მინდა რომ აი იქნებ გადარჩნენ წელს, აი არ ვიცი სასწაულებრივად იქნება. ნუ ისე მარდაშვილმა რაღაცა და მართლა ლეგენდის სტატუსით წავა რა. გოგლიჩიძეზე გადავიდეთ და როგორც გავიგე, თვის ბოლოს მის წარმომადგენლები იქნებიან იტალიაში და დიდი შანსია რომ გარიგება შედგეს. ოღონდ რომელ გუნდთან ეხლა ატალანტას დაიწერა იუვენტუსზე და მილანზე და ყველა ჩაერთო, რატო არ ჩაერთო? კი. ვის არ უნდა მომდევნო 10 წლის შემდეგი 10 წლის წველი დაბეჭდა. იუვე ყველაზე მეც აქტიურობს მე მგონი. მოგეთ ეს სიტუაცია სანამ წავიდოდა გუგლიჩიძე ტორპედო ნემპოლიში. მაშინ სულდა იუვენტუს. ჯუნტოლი აი გიჟივით რეგავდა რა და კონტრაქტ ჩაუწერთო რომ სეზონის ბოლომდე რაღაც თამაშობს, ვათამაშებ თავარ გუნდშია, მაგრამ თუ გუგლიჩიძე მარჩი ემპოლი, იმიტომ რომ ნუ რეალურად შეაფასა ეხლა რა. პრაქტიკის ამბავში ასე ეროვნული ლიგიდან იუვენტუსში ვინ გათამაშებდა, ნუ რო გაიგო ჯუნტოლი თურმე რომ ხელი მოაწერა მან ემპოლისკი ძალიან გაბრაზდა. აი ძალიან გაბრაზებული რაღაცა და მე დაურეკავს რომ შენ მოდი თამაშეო და მე ვიციო. მე მაინც მოგხედავთო და სამისად მე თვითონ მეწერა ეგ აი მილანზე რომ დაიწერა რომ ჩემი ინფორმაცია იყო რომ საქმეში ჩაერთვებოდა ინტერი და იუვენტუსი მალე. მართლა ჩაერთო იუვენტუსი და ინტერი კი არა, არ გამკვირდება აი ხოლმე დაიწერა რომ რომაც ჩაერთო საქმეში. ნუ ვის ჩასართავი არის ყველა ჩაერთო. ყველა ვისაც შეუძლია 15-20 მილიონი გადაიხადოს. საუკეთესო გუნდები ამ მომენტში. ყველა, იმიტომ რომ აი ესეთი ასაკის წველი 20 წლის ასაკის წველი ხუსანოვი ამ აღნაგობის და თან ესეთი სწრაფი, ეგეც დავამატოთ. პასით ძალიან კარგი, ხაზებში ძალიან კარგ პასებს აკეთებს. აი საზონოს ზუსტად რაც არ აქვს, ეს ამოტანის ამბავი, ამას ეგეც აქვს რა. საზონოვი რო ნელი არ ყოფილა ეს, მაგრამ აი პოზიციურად თამაში ეს ბევრად ჭკვიანია და თვითონ თქვა ჩიტანს ინტერვიუში ჩასული ვიყავი რომ მეგონა რომ რაღაცა ვიცოდიო, რომ ჩავედიო იტალიაში, თურმე არაფერი არ მწოდნია. ბერნადესას აქვს ეგ რა თქვა. ხო და ნუ სამწუხაროდ კი ვიცით რომ ჩვენი ჩემპიონატი არ გვაძლევს ფიზიკურის გარდა არ გვაძლევს კრეატიული თვალსაზრისით განვითარების საშუალებას. ბევრი ფეხბურთელი რაღაც დონეზე არასწორ ფეხბურთს თამაშობს ტაქტიკურად, შესაბამისად ვიღაცა აი ხო ყოფილა ფეხბურთელი ჩვენ ჩემპიონატში განსაკუთრებულად ვარსკვლავი ლეგიონები არ ჩამოდიან სამწუხაროდ. ბევრი მიზეზია ფინანსური და დონე ჩემპიონატის, მაგრამ ყოფილა მომენტები რომ ვიღაც ჩემპიონატი ნორმალური გუნდებიდან წამოსულან, აი სადაც უთავსად აქედან წასულან და იქეთ თამაშობდნენ ევროპა ლიგები და კონფერენს ლიგები და ბევრზან გამიგია რომ აი რატო, იმიტომ რომ იმარო სწორად თამაში იცის, შენ ანუ გუნდელი ვერ თამაშობს სწორად და მერეც უნდა გაუგებრობა, ამიტომ მაგამავშიც რა ვიცი გონია ცოტა გასაუმჯობესებელი გვაქვს, ანუ სულ აპრაგუდო საქართველოს ჩემპიონატი არ ძო მასშტაბური პრობლემაა ფიზიკური მზადყოფის საშუალებას, მაგრამ ტაქტიკური მზადყოფის საშუალებას ბოლო წლებში განსაკუთრებით ჩანს ეგ ყველაფერი რა. ბოლო 5-6-7 წელი რა ვიღოთ. ჩანს რა ეხლა თუ შეხედავ და უყურებ თამაშებს, აშკარაა რა. ასე რომ გოგლიჩიძეზე ველოდებით, არიან გუნდები, ვისაც მაგალითად უნდათ რომ ეხავე წაიყვანონ, ახლავე წაიყვანონ, არიან გუნდები, ვინც დატოვონ. იუვენტუსი იმიტომ უნდა თან ეხავე წაიყვანოს და წაიყვანოს, იმიტომ ბრემერის ტრამვა. კი, გამოაკდა მთელი სეზონი. ინტერზე როგორც ვიცოდი, ინტერი რა ვერ გაძღანო, ამდენი მცველი ყავთ. ინტერიდან მე მგონი გვერდიდან მოვწა, საკონი მცველი როა. აჩერბი მიდისო სეზონის შემდეგ, მაგრამ ანუ აჩერბიზე ვიცი რომ აჩერბი მიდის და აჩერბი ცენტრის მცველი არის, ცაცია, მარცხნივ. მარცხნივ ხო და აჩერბის შემცვლად მოიაზრებდნენ, ცენტრში დგას. ანუ ბოლო კაცი იქნება ცენტრში კი. სამცველს ხო თამაშობენ, ეგენი და მარჯვნივ ყავთ პავარი, ბისეკი და დარმიანის თამაშობს რა. ხო, მარჯვენა ცენტრალ მცველად. კი, სამში მარჯვენა მცველის პოზიცია მაგარი დატვირთულია. საბამისად ინტერი მზად იყო რომ დაეტოვებია ზამთარში. ნახოთ რა, აი იცი ტრანსფერები ხანდახან არის მომენტი რომ ბოლო დღეებში წყდება ხომ. სანამ ეხლა გადავალ შემდეგ კითხვაზე, იქამდე შეგახსენებთ რომ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ Crystal Sports-ის YouTube არხი, დაწერეთ კომენტარები, რამე და ნებისმიერ თემაზე კითხვა, მეც გიპასუხებთ, საბას გიპასუხებთ და Facebook ჯგუფს როცხრიანეს დაემატეთ, რომელიც ლინკიც არის ქვემოთ აღწერაში და Geoteam-ის არხიც გამოიწერეთ აგერ ჩვენი სტუმრის. და ლაიქი არ დაგვაუწყეს რომ ისეთი ყურებადი ვიდეო იყო. ალგორითმი ეგრე მუშაობს. ტვინს ბურღავ ხოლმე სულ მაგაზე, კომენტარი, ლაიქი. შემდეგ კითხვა მაქვს მიქაუტაძეზე. ეს გალათასარაი ვერ მოვიშორეთ. მიქაუტაძე უთხრა გალათასარაი ვუ არის.
დამთავრდა. ანუ არ წავა გალათასარაიში. არ წავა თურქეთში. რაც არ უნდა დაიწეროს, მოკლედ არ წავა გალათასარაიში რა. всё, ეს თემა დახურულია. არ წავა გალათასარაიში. ანუ შავზე, თეთრზე შავით თუ ამბობ, თუ არ წავა გალათასარაიში. უარი არ მინდაო უთხრა. თუ არ ადგივა ლიონი და წიხლით არ გააგდებს, რაც ხმა ეჭვება, იმიტომ რომ ჯონ ტექსტორმაც ისეთი ის გააკეთა. ო, შანსი არ წავა მოკლედ და ხვალ არის, არ ვიცი ეს ვიდეო როდის დაიდება. ხვალ. ხვალ. 4 შაბათს დაიდება ეს ვიდეო. ხუთში ხვალ კი და ხუთშაბათს არის ლიონი ფენერბაჩე. შენ ნახე ხა ფენერბაჩეს თუ გიორგიმ გაუტანა გალათასარაის ფანების კომენტარები მე ნახე რა. საფხულობი არაფერი არ მოხდება და ზოგადად გიორგის მიზანი არის ის რომ ამ გუნდთან ერთად რაღაცას მიაღწიოს. 1000 მოიგოს ან ჩემპიონი. იმედი არ გავარდებიან ახლა მეორე ლიგაში. ლიონის სტადიონი თუ რაღაც ბიზნესმენს ვერ იშოვის რომ გადაარჩინოს გუნდი. ყველაფერი აქვს, სტადიონი, ხომაგობა, ისტორია რა. მე მგონია რომ ლიონი არ გავარდება და არ გააგდებენ. არ გააგდებენ ხო. ეხლა ალმადა დაიგმატეს დაუყოვენ ჩემპიონატს კი. ანუ თვითონ თავიანთ ჩემპიონატს ლიგა 1 გამოუთხრეს იმას და რონალდოს პრომეტის ლაპარაკო ექნება. ჩაკვეზე რამე ინფორმაცია ხო არა გვაქვს? ნუ იანვარში გამორიცხულია უკვე რომ გაუშვან. იანვარში ჯერ იმიტომ არ გაუშვან, მაინც აი ბოლომდე სანამ ოსპორტი ხავს ეჭიდება რომ აქვს შანსი. იო 6 ში რაღაც მეგონი 4 ქულა თუ რაღაც 6. არა, იქ 6-ში მოხდება ალბათ ხო რა. მე ეჭვს ვარ ავიდეს, მაგრამ მაინც ძალიან სწორხაზოვანი გუნდია რა უყურებ. ჩაკვეტაძე ბურთს რომ აი გუნდის თავი გამტანი რომ იუსუფა იოა. აი ჩაკვეზე ამბობდნენ რომ სტატისტიკა რა გამსეში. აი დარტყმებში მართლა ანუ უჭირს და თვითონაც იცის რაღაც ისეთ ფეხბურთელია ჩაკო რომ კარის წინ ხშირად ხდება, ანუ ცენტრიდან რომ მიაგბურდი კარის აი დარტყმა თუ შეიძლება გახვრიტო კარი, მაგრამ ყველა სხვა ფეხბურთელს თავი დავანებოთ, აი კვადბობას, აი ემბეზაოსებს თავი გავანებოთ. მარტო მე მახსოვს ამ სეზონში რომ სამჯერ 1-1-ზე ჩაკოს პასით გავიდა იუსუფაიო და კარში ვერ მოარტყა. თქო, არა მეკარება კარში ვერ მოარტყა 1-1-ზე. უზივართ მაგათ თამაშებს და ტანჯვარი რო უყურებ მართლა რა. და ზაფხულში ექნება ზაფხულში აუცილებლად ექნება და თუ მოწფორდიც გაყიდს. ეხაც იყო რა, ანუ თუ აი უზეც იწერებოდა. უზი და ევერტონი რაღაცა ჩალიჩობდნენ. იწერებოდა და მე ვიცი რომ ერთ-ერთი ფრანგული გუნდი იყო. აუ ჩაკვეც საფრანგეთში გადასულიყო. აი ძალიან სასაცილო იქნება. გადავიდო და შენი მართლა ჩემი ოფისი ჯოთინის ოფისი დაფუძნდებოდა საფრანგეთში. ქალაქი არ ვიცი, სადღაც შუაში, პარიზი, ლიონი, საფრანგეთი. და თხუთაკინოს ეს ფრანგული გუნდიც იხდიდა, მაგრამ არა, მოკლედ ამ ზამთარში გამორიცხულიაო. მოდი ქოჩორასაც კითხავ ბოლოსკენ. ჩემი ტკივილი არის ეგ რა. ადრე ვიდეოც ქონდა მაგაზე ჩაწერილი, რომ ეს ხავი თუ ჩავე როგორ დავუძახოთ. ყველას უყვარს ეგ კაცი, მაგრამ მე არ მიყვარს ლევანტეში რო არის ქოჩორაშვილი, ანუ არ მემეტება რა მაგუნდისთვის. ეხა კიდე დაიწერა რომ დავტოვოთო და იქეთა სეზონის ლევანტეშიო და თუ გადმოვიდა მგონი დარჩება. თუ გადმოვლენ, აი არ ვიცი, იდეალური ვარიანტი იქნება, იდეალური. და ლა ლიგაში მაგუნდის ლიდერი იქნება. მაგრამ ცუდი ვარიანტი რო განვიხილოთ ლევანტესთვის და ქოჩორასთვის, რა დაუშვათ, ვერ გადმოდიან სიტყვაზე. დარჩნენ სეგუნდაში. და ევროპის ჩემპიონატიც არ არის რომ ნაკრებმაც აწიოს ჰაიპი რა. თუ დარჩნენ, ანუ მაინც წაიყოს ხო ლა ლიგიდან ზაფხულში ჩემი აზრით, მაგრამ იქნება არ მემეტება გუნდი რომელიც გავარდნის სუსტებს, ანუ არტო არ შეუძლია ხო და ქოჩროს სელტაში თამაში. ესპანიოლი რა. არტო არ შეუძლია. ოსასუნა. ყრია. გულით 13-14 მე 12 გუნდს დავასახელებ ეხლა რომ გავხსნა ფლეშკორს რომ ჩავხედო ვინ როგორ თამაშობს ერთი ჩახედვით აღმიდგება ანუ რა ლა ლიგას უყურებ ძალიან ხშირად. აი ერთ ევროპის ჩემპიონატის შემდეგ ყოფილა ძალიან უცებ გამოჩენილი ფეხბურთელები რო წასულა, მაგრამ ისევ იმიტომ რომ გული ნაკლებად დაუწყეს, აი ფიქრობდი რომ რატო შეიძლება ვერ წავიდნენ, აი თუნდაც ჩაკოზე და ქოჩურაზე რო იყო, რომ აი გუნდი რომელიც უყურებს, მინდა რაღაცას მოვერგო, ვერ ხვდები აბა ისე რატო არ მიყავთ და მინდა იმას მოვერგო რომ რადგან ქოჩი რომ ბოლო 1 წელს დაიწყო ფეხბურთის თამაში, ხო ვიცით რომ მანამდე შესამჩნევი გახდა, ხო? პირველად 25 წლის ასაკში შეიძლება ის გუნდი ცდილობს რომ კიდე 1 წელი დააკვირდეს. ამ 1 წელს უნდა მოიპარო, კარგი გუნდი, კარგი სკაუტით ყოს, ამ 1 წელს უნდა მოიპარო ეს ფეხბურთელი, ნუ გარისკო. მოდი გათამაშებაზე შევახსენებ, ახლა კიდე კაი კინაღა დამავიწყდა. გათამაშება გრძელდება ყოველ ვიდეოზე და წესები არის უცვლელი რა. თუ გინდათ რომ მოიგოთ საფეხბურთო მაისური, ნებისმიერი ნაკრები კლუბი სულ ერთია, გინდა რეტრო. ჩვენი პარტნიორი არის რეტრო სახლი და მარტივია წესები. დაწერეთ კომენტარები დღევანდელ თემასთან დაკავშირებით, საინტერესო კომენტარი, იმსჯელეთ, თქვენი აზრი დააფიქსირეთ და შემდეგ მე ჩაუჯდები და როდესაც ვიდეო ავა 2000 ლაიქზე, 20
საინტერესო კომენტარი, ჩემი სუბიექტური აზრით ბუდიში, მაგრამ ესეა. გამოვავლენ. Replay იქნება ქვემოთ, თქვენი კომენტარის ქვემოთ, რომ გამარჯვებული ხართ, ყურადღებით იყავით. არეფრეშეთ ჩვენ დღევანდელი ვიდეო და რაო ესე მარტივად მოიგებთ თქვენთვის სასურველ საფეხბურთო მაისურს. საბას კიდევ ერთხელ მადლობა და მოწვევისთვის იმედია კი რამე საინტერესო ტრანსფერი კიდე მოხდება ამ ზამთარში. ღია ჩვენი ეთერი პრობლემა არ არის და ხო გოგლიჩიძეს ველოდებით ესე იგი ყველაზე ცხელს ძალიან ყველა ვარიანტი შეუტევენ მოსალოდ. აი 100%-ით შეუტევენ და დარჩი კომე რა მოხდება ის მაინც მოხდება რომ აი თუნდაც ამიტომ უღად დაიბევებს უეჭველი. მადლობა და მადლობა თქვენ დროის დათმობისთვის და ცოცხლიანი ამჯერად გვირდებით რომ ამ ხელა ჩავარდნა არ იქნება და საკმაოდ მალე დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით. მაგრად